კომპანია კავკასიური ინფრასტრუქტურის ტექნოლოგიის ქუთაისის ფილიალმა ავტორიზაცია მოიპოვა. თბილისის შემდეგ აისო სერტიფიცირების სტანდარტის შესაბამისად კომპანია მომხმარებელს დასავლეთ საქართველოშიც აქტიურად მოემსახურება. ქართულ-ავსტრიული კომპანია ბაზარზე უკვე 10 წელია ოპერირებს და მომხმარებელს სამშენებლო სამუშაოების, როგორც ლაბორატორიულ შემოწმებას, ასევე საზედამხედველო სამუშაოების ჩატარებას სთავაზობს. და დეტალებით CIT ჯორჯიას ხელმძღვანელი ტიტე ჯიშიაშვილი გვერდება სტუდიაში. მოგესალმებით, ტიტე. მშვიდობის. ესე იგი, მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის გადადგმული და მოგვიყევით ამასთან დაკავშირებით, რა ხდება? კი ბატონო, როგორც მოგეხსენებათ, დავაფუძნეთ და გავხსენით საზეიმო ვითარებაში, თუმცა სამუშაოების დაწყებისთვის ეს არ არის საკმარისი, აუცილებელი იყო როგორც თბილისში გვაქვს, ასევე ქუთაისის ფილიალისთვის აკრედიტაციის მინიჭება, რაც ადასტურებს იმას, რომ ჩვენ თუნდაც იმ დანადგარებით და პერსონალით შეგვიძლია უზრუნველყოთ კვალიფიციური ცდების ჩატარება და მომსახურება, როგორც აღმოსავლეთ საქართველოში, ისე დასავლეთის სრული ათვისების საშუალება გვეძლევა ამ შესაძლებლობით. ეს ნაბიჯი ქუთაისში თქვენი მეორე, ესე ვთქვათ, ფილიალის გახსნა რითი იყო გამოწვეული? იქით ბევრი პროექტები ხორციელდება, აქედან რესურსი არ ყოფნიათ თუ აი რა იყო ძირითადი მიზანი? გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი სამუშაოები დამოკიდებულია, როგორც ჩვენ მივდივართ ობიექტებზე და იქ ვიღებთ გარკვეულ სინჯებს, ასევე მშენებლები თვითონ ახდენენ ტრანსპორტირებას და ვინაიდან თბილისი საკმაოდ ჩორია ტრანსპორტირებისთვის, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ უფრო მეტად დავახლოვებულიყავით ჩვენს დამკვეთებს, მშენებლებს და უფრო მეტი როლი ვითამაშოთ ქვეყანაში ხარისხის განვითარების მიმართულებით. და კიდევ უფრო სწრაფი რეაგირება მოახდინოთ, ესე იგი. რა თქმა უნდა, ყოველდღიური მონიტორინგი დასავლეთში თბილისიდან ძალიან რთული, იმიტომ რომ ერთი დღე მინიმუმ ტრანსპორტირება სჭირდება და აი ეს ყველაფერი ქუთაისის ეს ჩვენი ნაბიჯი მოგცემს იმ საშუალებას, რომ განვავითაროთ როგორც აქეთ, ისე დასავლეთ საქართველოში ეს მიმართულება. ტიტე, ხარისხზე საუბრობდით და თქვენი კომპანია, რადგან ბაზრის ლიდერია, ამიტომ საინტერესოა, თქვენ როგორ უყურებთ, რა არის ამ სექტორში, ამ მიმართულებაში განსაკუთრებით პრობლემური, რომელიც ხელს უშლის ბაზრის განვითარებას? ჩვენ ვისაუბრია წინა ეთერების დროსაც, მათ შორის სტანდარტების მიმართულებით და ასე შემდეგ. დღესდღეობით მთავარ გამოწვევას თქვენი კომპანია რა შეხედავს? ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რა თქმა უნდა, არის სტანდარტები და ის ბაზარი, რაც არსებობს. ჩვენ თითქმის ყველა მასშტაბურ პროექტში ვღებულობთ მონაწილეობას და არა მარტო მასშტაბურ საერთაშორისო მნიშვნელობის პროექტებში, ასევე არის მუნიციპალური მშენებლობები, სხვადასხვა ქალაქებში მიმდინარე პროექტები, სადაც დამკვეთის სურვილის შემთხვევაში უწევს ჩვენთან მოსვლა და იმ შედეგების მიღება, რა შედეგებით საბოლოო ჯამში გამოისახება ხოლმე. და ჰქონია ისეთი შემთხვევები, რომ ვერ მიუღწევიათ მათ, არ მოусმენიათ ჩვენთვის, არ თავიდანვე არ გაუთვალისწინებიათ ის მნიშვნელობა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სამუშაოები ჩატარდეს კარგად და შემდგომ ანუ ურთიერთობა გაგუფუჭებია გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან შედეგი იდება ის, რაც არის და არანაირი რაღაც ურთიერთობებიდან გამომდინარე რაიმეზე თვალის დახუჭვა, მით უმეტეს როცა ქვეყნის ინფრასტრუქტურულ პროექტებს ეხება, არ მიმდინარეობს და ეს არის ერთ-ერთი დიდი პრობლემა ალბათ, ხო? ჩვენ გადაწყვეტა და ამ პრობლემას რა უნდა შეიცვალოს, რომ მათ შორის თქვენ, თქვათ, ვინც შეიძლება ბაზარზე კეთილს ინდისერად მუშაობდნენ, არ ქონდათ გაფუჭებული ურთიერთობა დამკვეთებთან? პირველ რიგში ალბათ უნდა იყოს მეტი კონტროლი. ერთი არ ვაკრედიტაციას ვღებულობთ და თქვათ ყოველწლიურად კი მიდის მონიტორინგი, მაგრამ აკრედიტაცია ვერ უზრუნველყოფს თითოეული ლაბორატორიის კეთილსინდისიერი მუშაობის მიმდინარეობას, იმიტომ რომ შეიძლება დღეში 5 სხვადასხვა პროექტზე მოგიწევს მუშაობა და აკრედიტაცია ამოწევს მხოლოდ ერთხელ. ჩემი აზრით სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს უფრო მეტი სიმკაცრე. ეს სიმკაცრე არ გამოიხსახება იმაში, რომ რაღაცა უგვედურება მოხდეს, ხო? ხო, რაღაცა სისტემური მდგომარეობა უნდა შედგეს ისე, რომ ეს პრობლემები მოიხსნას და საბოლოო ჯამში ის შესრულებული საქმე, როგორ არის ნახეთ, რაღაცას ვაკეთებთ, აქვს რაღაც საექსპლუატაციო ვადა, ხო? ის ვადის ამოწურვამდე
ან რაც უფრო უხარისხოთ ექნება შესრულებული, მით უფრო მალე მოგვიწევს მისი ხელმეორე ჩეკეთება და შესაბამისად. მით უფრო ბევრი ფული გვექნება გადასახადის გადამხდელებს და მალე გაგვიფიჭნება ისეთ მომენტებში. ეს სამშენებლო ლაბორატორიები ბოლო წლებია, რაც ჩვენ ქვეყანაში წამოვიდა, ესე რომ ვთქვათ, და ნელ-ნელა იწევა მისი შინაარსი ცოტა მაღლა, მაგრამ უფრო მეტი დრო არის ჩემი აზრით საჭირო, რომ მალე მივიდეთ იმ შედეგებამდე, რა შედეგებიც ჭირდება რეალურად ჩვენ ქვეყანას. ასევე მეორე მთავარი გამომწვევი პრობლემა, როგორც ვისაუბრეთ, არის სტანდარტები და ჩვენ მზად ვართ ყოველთვის გამოვხატავთ ზაობას, რომ ამ მიმართულებითაც იმ საერთაშორისო ნორმატივების, ევროკავშირის ნორმების, ნორმებთან დაახლოებაში დავეხმაროთ ჩვენს დარგს, ჩვენს სახელმწიფოს, ჩვენს ქვეყანას და დავხვდეთ უფრო მეტად წინ, ვიდრე ვართ ახლა, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ისეთი ნორმებიც მოქმედებს, რომელიც საერთოდ გაუქმებულია იმ პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებშიც კი აღარ არის მოქმედი და ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ დამკვეთი ითხოვს რაღაცას, ჩვენ გვიწევს ისეთი მოქმედებების და ისეთი ცდების გაკეთება, რომელიც საერთოდ შინაარსიც დაკარგული აქვს და აღარ გამოიყენება, მაგრამ ნუ აი ეს ლიცენზირების შემდგომ გადაიდო ალბათ. ლიცენზირების შემდგომ აი წელალაზეც საუბრობდით, თუ ყოფილა ესეთი ფაქტები, რომ მაგალითად კომპანია შეიძლება ლიცენზია შეუჩერდეს და სხვათაშორის აქტიურად ვადევნებ აკრედიტაციის საიტზე ლაბორატორიები რამდენი არსებობს. ახლა ასფალტობეტონის მიმართულებით არის 14 ლაბორატორია, დღეს არ მოდიოდი ინფორმაციულად გადავამოწმე და შეჩერებით მე ესე არ გამიგა, ერთი ვნახე რომელიღაც ლაბორატორიას შეუჩერდა, თუმცა რა მიზეზით შეუჩერდა, ეს სტანდარტებთან კიდევ ცალკე საკითხია, რა თქმა უნდა, მაგრამ აი სტანდარტების პრობლემა, თუმდაც თქვენ რომ ძანეთ, რომ ევროკოდებზე გადავალთ, ევროკოდებზე გადასვლა ამ ჩვენი მიმართულებით ვერ მოხდება, იმიტომ რომ არ არსებობს ჩვენი ქვეყნისთვის შედგენილი ნორმატიული დოკუმენტები. ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ჩვენ უნდა შევკრათ ჩვენ ქვეყანას და ეს დიდი ხანია მიდის მუშაობა, ადაპტაცია მოხდეს ქართულ რეალობაზე. კი, მაგრამ კი, ჩვენ მსგავსი არაფერი არ აქვს მენი. ერთი ის, რომ გამოცდის მეთოდები უშუალოდ რასაც ჩვენ ვახორციელებთ, მიმდინარეობს ევროპული, როგორც ევროპული, ისე გოსტ სტანდარტებით, მაგრამ ის ტექნიკური ნორმატივები, რაც საბოლოო ჯამში ხარისხს უზრუნველყოფს და ადგენს დოკუმენტს, სადაც გაწერილია თითოეული ხარისხის შესაბამისობა, ესეთი რამე არ გვაქვს და აუცილებელია რომ ქონდეს. იმ რეალობაში, სადაც ვიმყოფებით, იმ სტანდარტების დაცვით, რაც ხდება, თქვენ როგორც ერთ-ერთი მსხვილი კომპანია, რომელიც ამოწმებს, რა შეგიძლიათ გითხრათ სამშენებლო ინფრასტრუქტურო პროექტებთან მიმართებით, როგორ ხორციელდება, რამდენად შვიდად შეიძლება ვიღოთ წეღან ვახსენეთ გადასახადის გადამხდელები, რომლის ფულით შეიძლება იხარჯებოდეს, ან გრანტები ნებისმიერი სულერტია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მოედინება, რამდენად ხარისხობრივ სტანდარტს აკმაყოფილებენ. ესე იგი, ვინაიდან არსებობს ამ სტანდარტების პრობლემა და პროექტებიც დგინდება, ვთქვათ, რაღაცა ნორმატივების გათვალისწინებით, ჩვენი ჩართულობით პროექტებში, სხვათაშორის მასშტაბურ პროექტებშიც, დაგვინახავს ჩვენი მხრიდან იმის საჭიროება, რომ იმას თუ გავაკეთებით, რაც იქ ეწერა, მივიღებდით უფრო ნაკლებ დაბალ შედეგს და თუ ვინც გვისმენს და ვინც ერთვება და ჩვენ არ უთავაზოთ ბაზარს მხოლოდ იმას, რომ რაღაც და გაუკეთოთ და დასკვნა მივცეთ და კარგია თუ არ არის კარგი. ჩვენი მთავარი ერთ-ერთი მხარე, ჩემი აზრით, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ ბაზარზე ესე აქტიურად წინა პლანზე ვართ, არის ის, რომ უშუალოდ ჩართულები ვართ თვითონ სამშენებლო პროცესში და წინასწარ რეკომენდაციებით, წინასწარ შეხვედრებით თუ აი იმ საჭირო ცვლილებებით და იმ ახსნით, რომ ისინი მიიღებენ უკეთეს შედეგს, თუ ჩვენ მოგვისმენენ და რაღაც მცირე კორექტირებებს შეიტანენ იმ მშენებლობის პროცესში. აი ამ მიმართულებით, სადაც ვართ ჩართული, თუ ხედავთ რაიმე პრობლემას, ყოველთვის ვასწორებთ, ანუ ვცდილობთ მაინც, რომ რაღაც დონეზე გამოვასწოროთ და სადაც არ ვართ, იქ შესაბამისად ცოტა რთულია ჩემი მხრიდან, რომ რაიმე. თუ ვარ ცდებით, ქვენ ხართ ჩართული მთავარ მაგისტრალზე, რა სამუშაოებიც მიდის ახლა დასავლეთის მიმართულებით, ეს ძალიან დიდ უნებათაღელვას იწვევს საზოგადოებაში, გავრცელებული ფოტოებით და გავრცელებული ფაქტების გათვალისწინებით, რაც მათ შორის რამდენიმე თვის წინ იყო. აი ამ მიმართულებით რა შეგიძლიათ გითხრათ აქ რა ხდება? უშუალოდ თუ გულისხმობთ რიკოტის მონაკვეთს, მოასფალტების სამუშაოებში
ჩვენი რეცეპტები არის, ანუ ქარხნებს ჩვენ დაუდგინეთ იმ დონის რეცეპტები ასფალტობეტონის მიმართულებით, რომლებიც ნამდვილად მოქცეულია იმ საერთაშორისო სპეციფიკაციებში, რაც უნდა იყოს ყველა განვითარებულ წარმატებულ ქვეყანაში. აი, უშუალოდ ასფალტობეტონის მიმართულებით შემიძლია გითხრათ, რომ ყველაფერი მიმდინარეობს კარგად, სტანდარტების შესაბამისად, და სადაც არ გვაქვს შეხება, ეხა იქ ცოტა რთულია რომ ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ არსებობს პროექტები, მით უმეტეს მსგავსი მაღალი დონის პროექტებზე, უშუალოდ მშენებლებიც კი წევენ ლაბორატორიულ საქმეებს, ანუ თვითონ აშენებენ და თვითონვე ადგილზევე ამოწმებენ ამ მიმდინარეობას, პროცესს. არა ინფრასტრუქტურული პროექტების გარდა ბაზარზე როგორი მდგომარეობა და თუ არის მზარდი ბაზარი ამ შემთხვევაში, ან ვინ არის, ვინც შეიძლება მოგმართოთ თქვენ? ჩვენთვის მოუმართავთ როგორც თუნდაც გზის მშენებლებს, ისე სასტუმროების, სხვადასხვა კომერციული ფართების მშენებლებს, ვინაიდან სანამ მით დაიწყება სახლის მშენებლობა ან თუნდაც ნებისმიერი ტიპის შენობის, საჭიროა საფუძვლის მომზადება, შესაბამისი ტკეპნების მიღწევა, შესაბამისი მზიდუნარიანობის მიღწევა და შემდგომ, რა თქმა უნდა, თითოეულ ჩასხმის პროცესში ბეტონის ნიმუშების აღება და სტანდარტებით შემოწმება. აი ამ მიმართულებით ქალაქში ამ მიმართულებით გვიწევს ფათაშორის მუშაობა. დანარჩენი ძირითადად ქალაქ არის. ქალაქი ახსენეთ. თბილისში ვინ ამოწმებს პროექტებს? თბილისში, ვინაიდან თბილისის მერიის დაქვემდებარებაში არის ლაბორატორია, მუნიციპალური ლაბორატორია, თვითონვე წევენ როგორც ზედამხედველობას, ისე ლაბორატორიულ შემოწმებებს და ანუ თვითონვე ჩვენ ფაქტიურად არანაირ შეხება გვაქვს რამდენიმე პროექტს. არც ჩვენ და არც ბაზარზე სხვა. არც ჩვენ და არც ბაზარზე სხვას. ჰქონდა რამდენიმე, ვთქვათ, აი იგივე ის წინასწარი რეკომენდაციების და რეცეპტების კუთხით ჩართულობა, თუმცა შემდგომ უკვე ანალიზ და ამ შემოწმებებს ახორციელებს თვითონ მერია. და ეს სხვა გამოიწვევს იმას, რომ ანუ შესრულებასაც მევაკეთებ, შემოწმებასაც მევაკეთებ. მეტი კითხვის ნიშანი შეიძლება არსებობს. იცით რა არის? ყოფილა ახლა გამიგია ქვეყნებში, მაგალითად სერბეთში იყო მსგავსი წყობა, მაგრამ შეცვალეს და საბოლოო ჯამში ალბათ თითოეული საქმის მეთებელი სახელმწიფოსთან უნდა იყოს დამოუკიდებელი, რათა ინტერესთა კონფლიქტი იყოს მაქსიმალურად შემცირებული და ალბათ მომავალში ჩვენთანაც იქნება მსგავსი მიმართულება და კარგი იქნება თუ გაძლიერდება ის სახელმწიფო ლაბორატორიები, რომლებიც ჩვენნაირი ლაბორატორიების კეთილ სინდისიერ სამუშაოებს გადაამოწმებენ მთელი ქვეყნის მასშტაბით და იქნება გარკვეულწილად სიმკაცრე ამ მიმართულებით. ვიდრე დაგემშვიდობებით იქამდე სიახლეებზე და გეგმებზე მინდა რომ გითხოთ, წინა ჩვენი სტუმრობის შემდეგ პრინციპში მნიშვნელოვანი ცვლილებები ჰქონდათ, გახსენეთ ქუთაისის ფილიალი, ახლა მოვისმინეთ რომ აისო სერტიფიცირებაც აიღო, კიდევ რა არის გეგმაში მიმდინარე წელს? შემდეგ სტუმრობაზე რაზე ვისაუბრებთ? საკმაოდ ბევრი სიახლეები და ცვლილებები გვაქვს ორგანიზ ჩვენს სამსახურშიც სტრუქტურულადაც, ვითარდებით ძალიან ბევრი მიმართულებით, ვცდილობთ რომ ამ ბაზარზე ამ სიტუაციაში ყოფნის გარდა ასევე რაც საჭირო იქნება მომავალში ისინი დავნერგოთ და გავამზადოთ. ეხლა მიმდინარეობს ჩვენი ვებსაიტის განვითარების სამუშაოები, ესე რომ თქვა, გვინდა რომ დავხვეწოთ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს თითოეული ინფორმაცია ნებისმიერი დამკვეთისთვის და ასევე ამ ონლაინ სივრცით უფრო მეტად ვისაუბროთ ამ პრობლემებზე, რა პრობლემებიც არსებობს და ასევე ჩვენს დამკვეთებს თავაზობთ ძალიან მალე, უკვე ალბათ ივნისიდან პარალელურად როგორც ქუთაისის ფილიალი დაიწყებს უკვე 1 ივნისიდან მუშაობას, ასევე მობილურ ლაბორატორიას ვქნით, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ადგილზევე, რასაც შეძლოთ ადგილზე ობიექტზე შევამოწმოთ, იქვე დასკვნის სახით გადავცეთ უკვე მშენებელს და საკმაოდ დიდხნიანი რაღაც დრო, რომელიც გვაბკოლეს როგორც ჩვენ ისე იმათ შევამციროთ. ეს მოემსახურება ბიზნეს ამ შემთხვევაში თუ კერძო დაკვეთებს? ეს ნებისმიერ დაკვეთას, რა თქმა უნდა, როგორც კერძოს ისე. ესე გაცილებით სწრაფად მიიღებენ კიდევ როგორც ბიზნესი, ასევე კერძო. კი, შეგეძლოთ. მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა.